Pirousmani Asor Muzdati am სახელწოდებით შვიდდეკემბერს ეროვნულ გალერეაში ნიკო ფიროსმანის 100-ზე მეტი ნამუშევარი გამოიფინება. წარმოდგენილი იქნება უნიკალური ფოტომასალაც, რომელიც ფიროსმანის დროინდელ თბილისს ასახავს. Დამთვალიერებელი გუდიაშვილის, ახლედიანის და კაკაბაძის ნამუშევრებსაც იხილავს გამოფენა დახურული ღონისძიებით გაიხსნება, თუმცა უკვე 8 დეკემბრიდან უნიკალური ნამუშევრების ნახვა ნებისმიერ მსურველს შეეძლება. დამთვალიერებლებისთვის ფიროსმანის შემოქმედებასა და ცხოვრებაზე ლექციებიც ჩატარდება. Გამოფენა არის ძალიან დიდი მოვლენა, გარდა იმისა, რომ არის იუბილე, არის საშუალება იმისა, რომ წარმოვადგენთ მრავალმხრივ შემოქმედებას ნიკო ფიროსმანის, წარმოვადგენთ ეპოქა და ჩავატაროთ სხვადასხვა ტიპის საგანმანათლებლო პროგრამები. ფიროსმანი ისეთი ფენომენია ქართული თქვათ სახელოვნებო სივრცისთვის, რომლის ცალსახად განსაზღვრა თითქმის შეუძლებელია, ხო? მან უდიდესი როლი ითამაშა მისმა ხელოვნებამ, მისმა აღმოჩენამ საერთოდ უდიდესი როლი ითამაშა თანამედროვე ქართული ხელოვნების განვითარებაში. Ყველა არ იქნება, იმიტომ რომ ეს უზარმაზარი სივრცეებიც კი ვერ დაიტევს იმ რაოდენობას, რაც საერთოდ არის ეროვნული მუზეუმის შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში, იქ არის 126, ხოლო აქ ალბათ იქნება 100-ზე ცოტა მეტი, რადგანაც მოგეხსენებათ, რომ მიზეზი რატო არ გადმოვიტანეთ ყველა, იმიტომ რომ რაოდენობა ყოველთვის ხარისხს არ განსაზღვრავს ამ შემთხვევაში.